საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა ბერკეტის წონასწორობის პირობა და ამ თემაზე მარტივი ამოცანების გარჩევა. მარტივია ჩემი აზრით ეს ამოცანები, მაგრამ სამაგიეროდ ბევრი იმ უნარჩვევის გამომუშავებაში დაგეხმარებათ, რომელიც ამ თემაზე ამოცანების ამოხსნესას გჭირდებათ. ამოცანები შემდეგში მდგომარეობს. პირველი, გვაქვს სამი სიტუაცია. Беркетия самиве на хазе, да, шекитхо асетнаира дасмули. Арис туара гац онасоребули, онасоробаши беркете. Первел, меоре да месаме ситуацияши. Кавитуалисин тур, титуули твиртис маса эмистолия, да, титуули данакопис, сиро, кола данакопис паси, эртмантис толия, да, моди данакопис икрдзи, агунишнот, иксит. Беркетис Брунуис, центр Беркетис Шуашигадис, Беркетис Марцхни, модебулия, первая ситуация, первая шемтховаши, Ори, МЖ Столи Залан, титули МИ Столи, да, титули, ты сим зими зала МЖ Столи, еще сам вам сад, амцертиши модебулия Ори, МЖ Столи Зала. Эсарис Зала, румельц, Беркетис Дабруне, Псатис, Исрис, საწინააღმდეგო მიმართულებით, ხოლო ტვირთის მეორე მხარეს არის ზალა, რომელიც ბერკეტს დააბრუნებს საათის ისრის მიმართულებით. Ამიტომ ერთი ორი ემჟე ზალა თუ შექმნის დაუშვათ დადებით მომენტს, აქეთა მხარეს ემჟე ზალა ქმნის უარყოფით მომენტს და მათი ჯამი თუ წონასწორობაში უნდა იყოს ნული სტოლი. Моди чавцерот беркетис онасоробис пиропа, эсеги ори МЖ, гамравле були тавис мхарзе, икзе, залис модебис цертильна, ну моклеси манзили брунюс центрам, дэ шегахсенет птруарис орет залис мхари, да винайдан из саати сисрис, саати намдего мимартуле бита брунепс, эсарис дадебити моменти, холо, им залис моменти, რომელიც ბერკეტს აბრუნებს საათის ისრის საწინააღმდეგო საათის ისრის მიმართულებით არის უარყოფითი და შესაბამისად მექნება მინუს 2MŽ გამრავლებული MŽ ძალის მხარზე. უკაცრავად ეს 2MŽ გამრავლებული თავის მხარზე. Ეს არის 2x-ის ტოლი მხარი, ანუ საბოლოოდ მექნება აი ესეთი განტოლება. Თუ მე შევკვეცავ МЖЗ და ХЗ, მივიღებ ჭეშმარიტ ტოლობას, რომ 2 უდრის 2-ს, რაც იმას ნიშნავს თავისთავად, რომ ბერკეტი პირველ შემთხვევაში არის წონასწორობაში. Ეხლა მეორე შემთხვევაში, ესე იგი, შეგვიძლია განტოლება პირდაპირ ჩავწე, პირდაპირ მივცეთ ასეთი სახე, რომ ბრუნვის ღერძის ერთ მხარეს модебули ძალების მომენტების ჯამი ტოლი უნდა იყოს ბრუნვის ღერძის მეორე მხარეს модебули ძალების მომენტების ჯამის. Амитом პირდაპირ ჩავწეროთ, ესე იგი, ამ წერტილში модебулия 3MŽ ტოლი ძალა, სიდიდით 3MŽ ტოლი ძალა, რომლის მხარი X-ის ტოლია, ანუ უნდა გავამრავლოთ X-ზე და ეს უნდა ტოლი იყოს ბრუნვის ღერძის მეორე მხარეს модебули ძალების მომენტების ჯამისა. Ну, აქ модебулия, ასე ვთქვათ, ერთი ძალა, უпростоრეთ ორი ძალა MŽ და MŽ და რომელთა ტოლქმედი შექმნის 2MŽ ტოლ ძალას და 2MŽ ტოლი ძალის მხარი არის 2x-ის ტოლი, შესაბამისად უნდა გავამრავლოთ 2x-ზე და თუ შევკვეცავთ ერთნაირ გამოსახულებებზე, მივიღებთ, რომ 3 უდრის 4-ს, რაც მცდარი ტოლობა, შესაბამისად მეორე სიტუაციაში ბერკეტი არ იქნება წონასწორობაში. Გადავიდეთ მესამე ნახაზზე. ბრუნვის ღერძის ერთ მხარეს მოდებულია MŽ ძალა და ორი ტვირთის ერთობლივად სიმძიმის ზალა, რომელიც 2MŽ ტოლი იქნება. შესაბამისად ბრუნვის ღერძის მარცხენა მხარეს მოდებული ძალების მომენტების ჯამი ტოლი იქნება MŽ გამრავლებული თავის მხარზე 4
X-ისტოლია მისი მხარე, დამატებული 2 M-ზე, გამრავლებული X-ზე. Ეს უნდა ტოლი იყოს ბრუნვის ღერძის მეორე მხარეს მოდებული ძალების მომენტების ჯამისა. M-ზე ძალა ამოდებული, აქაც M-ზე ძალა ამოდებული, ოღონ პირველი ძალის მხარეა 2X-ი და მეორე ძალის მხარეა 4X-ი. M-ზე გამრავლებული 4X-ზე თავის მხარზე და კვლავ შევკვეცოთ ერთნაირ წევრებზე და დაგვიჯდება რომ 6 უდრის 6 ეს უკვე ჭეშმარიტი ტიტულობა შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ რომ მესამე ნახაზე გამოსახული ბერკეტი წონასწორობაშია. შემდეგი ამოცანა მდგომარეობ შემდეგში. Ак უკვე წინასწარაა მოცემული, ამოცანის პირობის თანახმად, წინასწარაა ცნობილი, რომ ნახაზე გამოსახული ბერკეტი წონასწორობაშია და ბრუნვის ღერძის ერთ მხარეს მოდებულია დაკიდებულია სამი ერთნაირი ბურთულა, რომელთაგან თითოეულის მასა 100 გრამია და ცხადია ეს სამივე ბურთულა სიმძიმის ძალა ბერკეტს დააბრუნებს საათის ისრის მიმართულებით, ამიტომ იმისათვის რომ ბერკეტი წონასწორობაში იყოს, უნდა მის ბოლოზე მოვდოთ ძალა, რომელიც გააწონასწორებს ამ სამი ბურთულა სიმძიმის ძალის მოქმედებას. შესაბამისად, წონასწორობის პირობას ექნება შემდეგი სახე: 3m-ზე, სამი ბურთულა სიმძიმის ძალა, გამრავლებული თავის მხარზე, რომელიც 4x-ისტოლია. Ეს იქნება დადებითი მომენტი, ხოლო უარყოფითი იქნება მომენტი, რომელიც საწინააღმდეგო მხარეს დააბრუნებს და იქნება f-ი. F ძალის მიერ შექმნილი მაბრუნებელი მომენტი იქნება საწინააღმდეგოდ მიმართული, უკაცრავად საწინააღმდეგო ნიშნის და ტოლი იქნება f-ი გამრავლებული 6x-ზე. Да, радгам беркетит он асторобаши, ес унда удридес 0-с. X-зе шевкуэцот, да ми вигэбт ром F-си, F-и удрис 12 M-жес. Акедан F-и удрис 12 M-же шепардебули X-тан. Ту гавитуалистинебт, ро буртулас маса грамэбши эмоцемули, да гадавиуқот си системис эртэулэбши, маши мивигэбт, ро эс ари 0,1 килограммис толи, шевитант M-ის нацвлад, G-ის нацвлад шевитант 10 ньютони шепардэбули килограмтан, да саболоо джамши мивигэбт, ро зала F ძალა, რომელიც გაწონასწორებულია იმ სამი ბურთულას სიმძიმის ძალის მოქმედება, ტოლია 2 ньютонис. Ახლა მინდა შემოგთავაზოთ ასეთი ტიპის ამოცანა, ძირითადად ნახაზებით არის ამოცანების პირობები წარმოდგენილი. Პირველი ამოცანა მდგომარეობს შემდეგში. Გვაქვს ბერკეტი, რომელიც ბრუნავს ცენტრის გარშემო და ბერკეტის ერთ მხარეს კიდია 6 ბურთულა და 6-ვე ბურთულას მოქმედება გაწონასწორებულია ბერკეტის ბოლოზე მოდებული ძალით. Титоули буртула 100 грамиания, амитом ай ам цертилში беркетზე მოქმედებს 6 mg ძალა, რომელიც беркетს დააბრუნებს საათის ისრის მიმართულებით, ანუ შექმნის უარყოფით მაბრუნებელ მომენტს, რომელიც შემდეგი გამოსახულებით გამოითვლება მინუს 6 mg გამრავლებული თავის მხარზე. მხარე ეს არის უმოკლესი მანძილი ბრუნვის ცენტრიდან ძალის მოდების წერტილამდე და აუნიშნოთ მოდი ერთი დანაყოფი ასე ვთქვათ X-ისტოლად, X-ით და მომენტი იქნება მინუს 6 mg გამრავლებული X-ზე. Ხოლო ბერკეტის ბოლოზე მოდებულია ძალა F1 ძალა, რომელიც აწონასწორებს ამ 6 mg-ს მაბრუნებელ მომენტს და F1 ძალა ქმნის მომენტს, რომ დადებით მომენტს, რომელიც ტოლია F1 ძალა საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით დააბრუნებს ბერკეტს და ქმნის დადებით მომენტს, რომელიც ტოლია F1 გამრავლებული 3x-ზე. რადგან ბერკეტი წონასწორობაშია,
მომენტების ჯამი, ჯამი, ბერკეთზე მოდებული ძალების მომენტების ჯამი ნული სტოლია. Ამასაც შეგახსენებთ, რომ ბერკეტის ბოლოზე, ასე ვთქვათ, ბერკეტის ცალი ბოლოს აწევა ხდება მოძრავი ჭოჭონაქის დახმარებით. Მოძრავი ჭოჭონაქის გამოყენების შედეგად ძალაში მოგება ხდება ორჯერ. Ამიტომ რეალურად ჩვენ თუ აქ დინამომეტრს მოვდებთ, დინამომეტრი აჩვენებს F1 ძალის ნახევარს. Да, გვაინტერესებს სწორედ F-ი, ну, ჯერ გამოთვლით ხადია F1-ს და მე იმის გათვალისწინებით, რომ F1-ი F-ის ნახევარი, უკაცრავად F-ი F1-ის ნახევარი იქნება, ну, აქედან გამომდინარე F-საც ვიპოვით. Ეხლა X-ზე შევკვეთოთ განტოლების ყველა წევრი და მივიღებთ, რომ 3 F1-ი უდრის 6 M-ჟეს. Აქედან F1-ი ტოლია 2 M-ჟე. Ту გავითვალისწინებთ, რომ მასები გრამებშია მოცემული ბურთულისა და გადავიყვანთ სისტემის ერთეულებში, ანუ თითოეული ბურთულას მასა 0,1 კილოგრამის ტოლი იქნება, მაშინ მივიღებთ, რომ F1 ძალა, ანუ ძალა, რომელიც აწონასწორებს 6 ბურთულას სიმძიმის ძალის მოქმედებას, მაბრუნებელ მოქმედებას, ტოლი იქნება 2 ნიუტონის. Холо зала, რომელიც მოძრავი ჭოჭონაქზე გადადებული ძაფის მარჯვენა ბოლოზეა მოდებული, იქნება 2 ნიუტონის ნახევარი, ანუ F ძალა მოდულით ტოლი იქნება 1 ნიუტონის. Შემდეგი ამოცანა, მოცემული გვაქვს ბერკეტი და საყრდენი წერტილი, ეს სამკუთხედით არის გამოსახული. Берг, если ки Брунвис центрис марцхена мхарес დაკიდებულია 1 ტვირთი, ხოლო მარჯვენა მხარეს 2 ტვირთი. Შესაბამისად მარცხნივ მოქმედებს ბერკეტის ბოლოზე 1 ძალა, რომელიც ქმნის მაბრუნებელ მომენტს და ბერკეტს აბრუნებს საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით. Შესაბამისად ქმნის დადებით მომენტს, დადებით მაბრუნებელ მომენტს, ხოლო Брунвис центрис марджуйна мхарес модебулия 2 დაკიდებულია 2 ტვირთი, შესაბამისად 2 ძალა მოქმედებს პირველი და მეორე ტვირთის სიმძიმის ძალები, რომლებიც ასევე ქმნიან მაბრუნებელ მომენტს და ბერკეტს დააბრუნებს საათის ისრის მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით. Брунвис ღერძის მარჯვნივ და მარცხნივ მოდებული ძალების მომენტების Брунвис ღერძის მარცხნივ ძალების მომენტების ჯამი იმ შემთხვევაში, თუ ბერკეტი წონასწორობაშია, ტოლი უნდა იყოს ბრუნვის ცენტრის მარჯვნივ მოდებული ძალების მომენტების ჯამის. Და სწორედ იმიტომ, რომ წონასწორობაშია, დავწეროთ წონასწორობის პირობა. Ეს იქნება პირველი სხეულის სიმძიმის ძალა. პირდაპირ რიცხვებით ჩავწეროთ 10 კილოგრამი გამრავლებული M-ი. Უკაცრავად რომ არ დაგაბნიოთ, ჯობია რომ ჯერ ასე ვთქვათ, ჩავწეროთ, ეს იყოს M1, ეს იყოს M2 და ეს ჩვენი საძებნი M მასა. ესე იგი, ამ წერტილში მოქმედებს M1 ჟე სიმძიმის ძალა, ამ წერტილში ბერკეტზე მოდებულია M2 ჟე სიმძიმის ძალა, ხოლო ამ წერტილში მოდებულია M ჟე სიმძიმის ძალა. Да, ჩვენთვის უცნობი მასა, სწორედ ამ მასის გაგებას ვლამობთ ახლა. M1 ჟე გამრავლებული 3x-ზე. Ეს ტოლი უნდა იყოს, ვინაიდან ბერკეტი წონასწორობაში ამ ორი ძალის მომენტების ჯამისა, M2 ჟე გამრავლებული 2x-ზე. Да, დამატებული M-ი გამრავლებული 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 M-ჟე გამრავლებული 10x-ზე. X-ებზე შევკვეცავთ, ჟ-ებზე შევკვეცავთ და მივიღებთ 3 M1 უდრის 2 M2-ს დამატებული 10 M. შევიტანოთ M1-ისა და M2-ის მნიშვნელობები, მივიღებთ, რომ 30 უდრის 20 30 უდრის
ორჯელ ემორი 10 დამატებული 10 ემი 20 უდრის 10 ემს და ემი გამოვიდა 2 კილოგრამის ტოლი. ანუ ბერკეტის მარჯვენა მხარეს ეს ჩვენთვის უცნობი მასა 2 კილოგრამის ტოლია. გადავიდეთ შემდეგ გამოცანაზე. Гопс 6 килограммиани пицари да пицрис მეოთხედზე არის ასე საყრდენი გაკეთებული пицрис მეოთხედზე და გვაინტერესებს რა ძალა უნდა მოვდოთ пицрис გრძელი ბოლოს მართობულად რომ пицари იყოს წონასწორობაში. ხა რატომ არ იქნება წონასწორობაში? გასაგებია რომ 6 კილოგრამიანი ფიცრის სიმძიმის ძალა მოდებული იქნება ფიცრის შუაში, გეომეტრიულ ცენტრში, ეს არის mg. და ეს არის ძალა, რომელიც ფიცრის მობრუნებას გამოიწვევს 10 სისრის საწინააღმდეგო მიმართულებით შექმნის დადებით მომენტს და იმისათვის რომ mg ძალის მაბრუნებელი მოქმედება გავაწონოს, სწორედ ამიტომ ფიცრის გრძელი ბოლოს გრძელი მხარის ბოლოში უნდა მოვდოთ მაწონასწორებელი F ძალა. მომენტების წესის თანახმად, ბერკეტის წონასწორობის პირობის თანახმად, MG ძალის მომენტი, ანუ MG გამრავლებული თავის მხარზე, რომელიც ეს თუ L-მეოთხედია მოცემულობის თანახმად, ცხადია, ესეც იქნება L-მეოთხედი, კიდევ ვიმეორებ, MG ფიცრის სიმძიმის ძალა ფიცრის გეომეტრიულ ცენტრში ამოდებული იმ შემთხვევაში, როცა ფიცარი არის ერთგვაროვანი, ამიტომ ესეც იქნება L-მეოთხედი, ანუ MG გამრავლებული L-მეოთხედზე ტოლი უნდა იყოს F ძალა გამრავლებული 3-მეოთხედ L-ზე. L-ი და უკაცრავად 3-მეოთხედი L-ი. L-ი და L-ი შეიკვეცება. 4-ები ორივე მხარეს თუ გავამრავლებთ 4-ზე, მივიღებთ შემდეგ განტოლებას MG უდრის 3F-ს. საიდანაც F-ი ტოლია MG შეფარდებული 3-თან. MG, თუ გავითვალისწინებთ, რომ M-ი 6 კილოგრამის ტოლია, MG 60-ის ტოლია და 60 შეფარდებული 3-თან, ეს არის 20 ნიუტონი. ანუ ძალა, რომელიც გააწონასწორებს 6 კილოგრამიან ფიცარს, აი ამ სიტუაციაში, როცა საყრდენი ფიცრის მეოთხედზეა, ტოლია 20 ნიუტონისა. მინდა შემოგთავაზოთ ამოცანა, რომლის ამოხსნაც ვფიქრობ, რომ სცილდება მერვე კლასის ფართობს, თუმცა არ არის ძალიან რთული და საკმაოდ საინტერესო ამოცანა, ამიტომ ვეცდები, რომ ესე მარტივად მოგაწოდოთ, თქვენთვის გასაგები იყოს ყველაფერი ეს. მაქვს ორი ბერკეტი, წონასწორობაში ორივე ბერკეტი, და ეს ბერკეტები ბოლოებით არის გადაბმული, ძაფით არის ერთმანეთთან გადაბმული. ეხა ეს ძაფით გადაბმა, ასე ვთქვათ, რას ნიშნავს? 3 კილოგრამიანი ტვირთი კიდია ერთ ბოლოზე და ცხადია, სიმძიმის ძალა მოქმედებს ბერკეტის ამ ბოლოზე, ტვირთის სიმძიმის ძალა მოქმედებს და სიმძიმის ძალის მოქმედებით ძაფი იჭიმება. გაჭიმულ ძაფში აღიძვრება, თქვენ იცით, რომ დეფორმაციის შედეგად ნებისმიერ დეფორმირებულ სხეულში აღიძვრება დრეკადობის ძალა. დაჭიმული ძაფიც ერთგვარად დეფორმირებული სხეულია, რომელშიც აღიძვრება დრეკადობის ძალა და აი ამ დრეკადობის ძალას უწოდებენ, ამას უკვე მომავალში ცოტა უფრო სასახში გავიგებთ, რომ ამ ძაფის დაჭიმულ ძაფში აღძრულ დრეკადობის ძალას უწოდებენ ძაფის დაჭიმულობის ძალას, თუმცა ეხლა ამ ტერმინს არ გამოვიყენებ. უბრალოდ იჭიმება ძაფი და დაჭიმულ ძაფში აღიძვრება დრეკადობის ძალა F-ი, რომელიც ესე იგი საწინააღმდეგო მხარეს იქნება მიმართული. ძაფი იჭიმება არა მარტო ქვედა ბერკეტის მიერ, არამედ ზედა ბერკეტის მხრიდანაც, იმიტომ რომ ეს ორმხრივად გადაბმული ძაფია და მხოლოდ და შესაბამისად, ესე იგი, იჭიმება არა მარტო ზემოდან ქვემოთ, არამედ ქვემოდან ზემოთაც და შესაბამისად აღიძვრება, ასე ვთქვათ, ქვემოდან ზემოთ მიმართული ასევე დრეკადობის ძალა და ეს ორი ძალა ცხადია, რომ ერთ
ერთმანეთის ტოლია სიდიდი და მიმართულებით საწინააღმდეგო, იმიტომ რომ სხვადასხვა სიდიდის შემთხვევაში, წინააღმდეგ შემთხვევაში ძაფი უბრალოდ გაწყდებოდა, ეს ორი ზალა რო სხვადასხვა სიდიდის იყოს. Და აი ეს არის უბრალოდ ცოტა უფრო უცხო და რთული მომენტი მერვე კლასელებისთვის. Ეხლა დავწეროთ წონასწორობის პირობა პირველი ბერკეტისთვის. Პირველ ბერკეტზე მოდებულია M1 ჟეძალა, სადაც M1 6 კილოგრამის ტოლია, და რადგან ბერკეტი წონასწორობაშია, შეგვიძლია ჩავწეროთ წონასწორობის პირობა M1 ჟე გამრავლებული თავის მხარზე X-ზე. Ტოლი უნდა იყოს ბრუნვის ღერძიდან მარცხენა მხარეს მოდებული ძალების მომენტები, ტოლი უნდა იყოს მარჯვენა მხარეს მოდებული ძალების მომენტების ჯამი, სამ შემთხვევაში ერთი ძალა მოდებული F-ი და F-ი უნდა გავამრავლოთ 3X-ზე მხარი, 3X-ია, X-ები შევკვეცოთ და აქედან F-ი უდრის M1-ჟე შეფარდებული F-თან. Უკაცრავად 3F-თან. ჩავსვათ მასა, მასის მნიშვნელობა 6 კილოგრამი გამრავლებული 10 ხარისხად ნიუტონი შეფარდებული კილოგრამთან და შეფარდებული უკაცრავად აქ 3-თან. უკაცრავად 3-თან. Და ეს ტოლია 60 შეფარდებული 3-თან, ეს არის 20 ნიუტონი. Ანუ F ძალა სიდიდით არის 20 ნიუტონი. Ეხლა დაუბრუნდეთ მეორე ბერკეტს. ამ ბოლოზე მოდებულია 3 კილოგრამი, დაკიდებულია 3 კილოგრამი მასის სხეული. შესაბამისად 3 კილოგრამიანი მასის სხეული სიმძიმის ზალა არის 30 ნიუტონი. 30 ნიუტონი ძალა ქვევით არის მიმართული, ხოლო ზემოთ მიმართულია 20 ნიუტონი ძალა. როგორც გამოვიანგარიშეთ, ანუ ტოლქმედი ამ ორი ძალისა იქნება 10 ნიუტონი და მიმართული იქნება ქვევით. ესე იგი ტოლქმედი ამ ორი ძალისა იქნება ქვევით მიმართული და სიდიდით იქნება 10 ნიუტონის ტოლი და გაწონასწორებულია მეორე ბერკეტი, ამიტომ შესაბამისად 10 ნიუტონი ძალა გამრავლებული თავის მხარზე 4X-ზე ტოლია M2-ჟე გამრავლებული 4X-ზე მხრები ტოლია, შეიკვეცება მხრები და M2 ტოლია 10 ნიუტონი შეფარდებული ჟესთან, 10 ნიუტონი შეფარდებული კილოგრამთან, ნიუტონები იკვეცება და მივიღებთ, რომ ჩვენი უცნობი მასა, რომელთაც მეორე ბერკეტია გაწონასწორებული, არის 1 კილოგრამის ტოლი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა ამით ამოიწურა. Მადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.